სად ვართ, რა ვისწავლეთ, მთლიანობაში გავიაზროთ, აი პირველი კურსიდან დაწყებული მეოთხე კურსზე, იმიტომ რომ ეს საჭირო არის, რომ როგორ ვთქვა, შემდგომი მუშაობისთვის, რომ იცოდეთ, აი რა ცოდნა გაქვთ. და თუ რამე თეთრი ლაქებია, ეხლა ჩემ ლაპარაკი, რასაც მე ვილაპარაკებ, თქვენ თვითონ შეეცადეთ, რომ აღადგინოთ ეს. გესმით? და პლუს კიდე რა მოგველის, ესე იგი რა გინდათ. და ძირითადად მე ვილაპარაკებ, რა არის ველის კვანტური თეორია და რატომ არის საჭირო. როგორც აღმოჩნდა, თათიას ეს უსწავლია, რა ქვია, იმასთან გოგი ჯორჯაძე მასწავლა და ძალიან კარგი. Ну, მაგრამ მაინც არაცხენს. ხო, ნახე, მე ისე ციგმებში შევალო, რაღაცები შეიძლება არ იცოდეს. და ისა, ეხლა ჯანეზაშვილი გადის ველის კვანტურ თეორიას. თინათი შეცხო გადიხარ? დია. მესამე ვინ არის? ნინო და ეკა. აი, ეკაც არის, ხო? სად არის ეხლა ეკა შემოსულიყო? რა, კაი რაღაცები უნდა გითხრათ. კაი. თავიწყოთ ეხლა. ეხლა რასაც მე ვიტყვი, რა თქმა უნდა, იმან რა ქვია, თათიამ არის ის, იმიტომ არისო ჩვენთან იმ პერიოდში, ხო? ესე იგი, ხო, რასაც ეხლა ვილაპარაკებ, მე ბევრჯერ გითხარით იმ კომაროვის სკოლაში, ჩემი ლექციებზე შედი და იქ უფრო დაწულებთ ეგ 2 საათ ნახევრიანი ლექცია წავიკითხე. ხო, რა არის კვანტური მექანიკა? თემურა დადარეშვილი რო აკრიფოთ იქ არის ეს. ხო, ესე იგი, ჩემი აზრით, ეს რასაც გელაპარაკეთ, ჩემ მოგონილია, რა ქვია, ბუნებაში არსებული კონსტანტებიდან ყველაზე მთავარი არის ორი კონსტანტა. ერთი არის პლანკის მუდმივა, რომელიც არის ძალიან მცირე, არ ჩანს ხო კარგად თქვა. პლანკის მუდმივა, რომელიც არის ძალიან მცირე, 6.27-ია თუ არ ვთქვი, 10-27 ერგი წამთან და მეორე არის სინათლის სიჩქარე 300,000 კილომეტრი წამში, ხო? ერთი ძალიან პატარა, მაგრამ ნული არ არის, ერთი ძალიან დიდია, მაგრამ უსასრულობა არ არის. აი ამ სიტყვებს ექნება გადამწყვეტი მნიშვნელობა ცოტა ხანში. ესე იგი, მთელი ფიზიკა, ჩემი აზრით, მთელი ფიზიკა არის ამ ორი კონსტანტის თამაში. სულ არის 4 ვარიანტი, რა შეიძლება მოხდეს. და 4-ვე განასახიერებს ფიზიკის სხვადასხვა ეტაპს. აი პირველი დავიწყოთ. გაგახსენდათ, მე მგონი გელაპარაკეთ მე თქვენ ამაზე მესამე კურსზე. თინათი, გაგახსენდათ? აუ, კარგად არ მახსოვს. აიო, მითუმეტეს კაია. აი ხო, უკეთესად გავიაზრდეთ თუ სად ვარ, რა ვსწავლობთ. პირველი დავიწყოთ, რა შეიძლება მოხდეს. პლანკის მუდმივა იყოს 0 და სიჩქარეები იყოს გაცილებით ნაკლები ცეზე. ანუ ფორმალურად შემიძლია ვთქვა, რომ ცე არის უსასრულობა, რა? ხო? რა არის ეს? კლასიკა. ეს არის კლასიკური მექანიკა, ანუ ნიუტონისეული მექანიკა, რომელიც თქვენ ისწავლეთ პირველ კურსზე ზოგად ფიზიკაში და მე ისწავლეთ მეორე კურსზე თეორიულ ფიზიკაში. ეხლა ამაზე ცოტა ხანი გავჩერდები, მაშინ არ მითქვია მე მგონი ეს. თუ რა შეიძლება რაღაც მომენტში გითხარით. რატომ სწავლობ თქვენ მექანიკას, კლასიკურ მექანიკას ორჯერ? ორჯერ არ გამოდის, ზოგად ფიზიკაშიც ისწავლეთ და ისწავლეთ იმაში თეორიულ მექანიკაშიც. ხო? საქმე იმაშია, რომ თვითონ ნიუტონის პერიოდში, ანუ ზოგადი ფიზიკის კურსი, რასაც ახლა ჩვენ უწოდებთ, ხო? ეს იყო, როგორ ვთქვა, ემპირიულა დაგროვილი ცოდნის გარკვეული მოწესრიგება. აი მაგალითად, ნიუტონის მეორე კანონი, F უდრის ma-ს. საიდან ვიცი მე, რომ F უდრის ma-ს? რატომ უდრის F ma-ს? ხო? თითო ნიუტონმა ეს მიიღო ურიკების დაჯახებით, არა? რაც ისა აჩქარებები უკუ პროპორციულია მასების. ხო? ანუ ეს არის ემპირიულად მიღებული ცდების შედეგად, განზოგადების შედეგად მიღებული ფორმულა. F უდრის ma-ს. ხო? მაგრამ 100 თუ 150 წლის მერე, ნიუტონის მერე, იგივე F უდრის ma ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ყოველგვარი ურიკების დაჯახების გარეშე თეორიულად ოღონდ უფრო ღრმა პრინციპიდან, რომელსაც ქვია უმცირესი ქმედების პრინციპი. გახსოვთ ეს, ხო? თეორიულ მექანიკაში ისწავლეთ, ანუ თქვენ რას აკეთებთ? შემოგაქვთ უმცირესი ქმედების პრინციპი, რომ გახსოვთ, ხო, ორ მდგომარეობას შორის, რა ქვია, ბუნება ირჩევს ისეთ, სადაც ინტეგრალი A-დან B-მდე ლაგრანჟიანი f(dx)-ი, ანუ
ქმედება არის უმცირესი. წერთ ამის ვარიაციას და აქედან მიიღებ ეილერ ლაგრანჟის განტოლებებს. სადაც თუ ელს ჩასვა, აჰა, დავუშვათ ეს განზომილების შემთხვევაში. ელ კვადრატ ნახევარი მინუს ლაგრანჟი რა არის? დაკლებული პოტენციალი, იმ წუთში აქედან მიიღებ ნიუტონის მეორე კანონს. და კვლის კიდევ უამრავ რაღაცები, რაც ნიუტონმა არ ციცოდა. ანუ ის ცოდნა, რა ნიუტონი დროს იყო დაგროვილი და თქვენ ზოგადი ფიზიკის კურსში ისწავლეთ უფრო ღრმა პრინციპებიდან გამომდინარე, იმიტომ ქვია თეორიული მექანიკა, სიტყვა თეორიული დაემატა წინ. შეგიძლიათ მიიღოთ ასე თეორიულად. შემდეგ თქვენ კიდევ ისწავლეთ იგივე ნიუტონის მექანიკაში, ანუ ზოგადი ფიზიკის კურსში, რა შენახვის კანონები. ხო? აი მაგალითად, რატო ინახება ენერგია, საიდან ვიცი? ენერგიის შემსხვევა. საიდან ვიცი, რომ იმპულსი ინახება? საიდან ვიცი, რომ იმპულსის მომენტი ინახება? ეს არის ცოდა ნიუტონმა, ეს გამოყვანა თეორიული. ესეც ემპირიული ფაქტი იყო. გესმით, ხო? მაგრამ თეორიულ მექანიკაში ეს ყველაფერი თქვენ დაუკავშირეთ ნიუტონის თეორემას. ხო? ნუ ძალიან უხეშად რო თქვა. თუ რაღაცა სიმეტრია გამოცანას, მის ამ სიმეტრიის შესაბამისი სიდები ინახება. და რა ქენი თქვენ? მიიღეთ რა? იმპულსი ინახება სივრცის ერთგვაროვნების გამო, იმპულსის მომენტი სივრცის იზოტროპულობის გამო და ენერგია დროის ერთგვაროვნების გამო. ანუ უფრო ღრმა, ძალიან დიდი ამ სიმეტრიის პრინციპებიდან მიიღეთ შენახვის კანონები თეორიულად. გესმით, ხო? ახლა ანუ ჩვენ გავეცეთ კითხვას პასუხი, რატო ისწავლეთ მექანიკა თქვენ ორჯერ? ინდო ისტორიულად ასე იყო. გასაგებია, ხო? კარგი, წავიწიოთ ახლა წინ მეორე. პლანკის მუდმივა არ იყო 0, ეს 0 იყო ბოდიში და v იყო c-ს რიგის, ანუ c არის უკვე სასრულო. რა არის ეს? ეს არის რელატივისტური მექანიკა უკვე. ხო? ანუ უფრო ზუსტად რომ თქვა, ეს არის ფარდობიტობის სპეციალური თეორია. რომლის ელემენტები თქვენ ისწავლეთ მეორე კურსზე, როდესაც მაქსველის განტოლებებს გაეცანით და უფრო ღრმად, აი ესე როგორ ზოგად, ხო ის იყო ზოგადი ფიზიკის კურსი, რა ქვია, ელექტრომაგნიტიზმი რო ჩააბარეთ, უფრო ღრმად ეს ისწავლეთ თეორიული ფიზიკის ბლოკში, როდესაც ისწავლეთ ნანასთან ველის თეორია. ხო? ეხლა ზოგიერთ უმაღლესში ცალკე იკითხება კურსი, რა ქვია, ფარდობიტობის სპეციალური თეორიის შესახებ. ეხლა ჩვენთან თქვენ როდესაც ეს მესამე კურსზე ისწავლეთ ველის თეორია, თუ გახსოვთ, ჩვენ საკმაოდ დიდი დრო მოვანდომე და მე და ნანამაც ფარდობიტობის სპეციალური თეორიის შესწავლას. სანამ ჩვენ ველის თეორიას დავიწყებდით, კლასიკურ თეორიაზე ლაპარაკი, ველის კლასიკურ თეორიას დავიწყებდით, ხო? მანამდე ლანდაუში ორი პარაგრაფი არის, ორი კერა სამი პარაგრაფი არის მიძღვნილი ფარდობიტობის სპეციალურ თეორიას. მე რეიწება ველი, კლასიკური ველი. რატომ? იმიტომ რომ ველი თავისი ბუნებით სუბთად რელატივისტური ობიექტია, ხა ცოტა ხანში ამას გეტყვით და ეს თეორია რო გავიგოთ, აუცილებლად უნდა ვისწავლოთ ველის ის ფარდობიტობის სპეციალური თეორია. ესე ვერ გავიგებთ. გასაგებია, ხო? და ისა ქვია, ამაზე ჩვენ ძალიან ბევრი ამოცანა გვაქვს ამოხსნილი, გახსოვთ იროდოვშიც იყო ეს ამოცანები, ლაიტმანის ციგნი რო ქონდა, ისა რა ქვია, თათია ლაიტმანის ციგნი და გარჩეული გაქვთ ამოცანები თქვენ? ძალიან კაი ციგნია. ამოცანათა კრებული. ა, იცი? არ გამიგია საერთოდ. ო, აი რა ცუდია, ჩვენ კიდე რამდენი ამოცანა გვაქვს ამოხსნილი. გამოგიგზანი მე შენ ამ ციგნს. რუსული იცი? არა. ინგლისურ. აუ, ინგლისურად არა მაქვს, მაგრამ კაი, ნახავ ინგლისურადაც და გამოგიგზანი. ხო, კარგი. ეხა უყურეთ. აი, ცოტახანია გავჩერდეთ. აქ მოხდა, როგორა ვთქვა, რევოლუციური გარღვევა აზროვნებაში. ორი დიდი რევოლუცია, ასე ვთქვა, მე-20 საუკუნეში, ერთი არის ფარდობიტობის თეორია და მეორე კვანტური მექანიკა, რა თქმა უნდა. აი, პირველი რევოლუცია მოხდა აზროვნებაში, გარღვევა, ეს იყო, ასე ვთქვა, ნიუტონიდან გამოსვლა და ფარდობიტობის სპეციალური თეორიის ჩამოყალიბება, სადაც შემოვიდა ორი პოსტულატი.
პირველი პოსტულატი იყო, რომ ნუ ეს ფაქტობრივად გალილეის იმის გაგრძელება, რაც რელატივისტურში იყო, რომ ყველა ფიზიკურ სისტემაში, ინერციულ სისტემაში მოვლენები მიმდინარეობს ერთნაირად. ნუ ეს პრინციპი ახლა დარჩა რელატივიზმში. მაგრამ შემოვიდა მეორე ძალიან დიდი პრინციპი, პოსტულატი უბრალოდ, რომ ყველაზე დიდი სიჩქარე ბუნებაში არის სინათლის სიჩქარე. აი ეს არის ცოტა რა თქმა უნდა ნიუტონმა. ეხლა მოდით აი ცოტა ჩავღმავდები აქ მე რას იწევს სინათლის სიჩქარის მუდმივობა. ეს არის ძალიან ღრმა საკითხი. ეხლა უკვე თქვენ დიდები ხართ და უკვე ცოტა სხვანაირად უნდა შეხედოთ ამას, რომელმაც თავიდროზე ძალიან დიდი კამათი გამოიწვია და ზოგიერთი მეცნიერი ამას ვერ ეგუებოდა. და ფსიქოლოგია ძალიან ძნელია ახლა, რომ მithumetes მეცნიერებს თუ რაღაცა ზემოდან გაქვს შეზღუდვა, რომ რაღა ამაზე მეტი არ შეიძლება იყოს. გესმით ხო? და არ ეგუებოდნენ ამას, როგორც გითხარი და წამოვიდა ეგრეთ წოდებული ტახიონების თეორია, შეიძლება გაგონილი გაქვთ, სადაც შეიძლება ცეზე მეტი სიჩქარე მოძრაობა და რამდენიმე ათეული წელი ეს თეორია არსებობდა. Ну, მაგრამ მე დამტკიცდა, რომ ეს არაფიზიკური თეორია, იმიტომ რომ მაგალითად massa გამოდის კომპლექსური მიზეზ შედეგობრივი კავშირი ირღვევა, ანუ ჯერ შედეგია, მერე მიზეზია და ეს არ შეიძლება. და ეხლა უკვე თითქმის ამას სერიოზულად არავინ არ აღიქვამს. იყო ძალიან ბევრი ცდები, რომ რაღაცნაირად ეპოვათ ობიექტები, რომლებიც ცეზე მეტი სიჩქარით მოძრაობს, ну ნეიტრინოებზე იყო ახლა პარაკი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ესეც არ შეიძლება. გესმით ხო? ამიტომ ამაზე აღარავინ აღარ გამა. არ არსებობს და ამტკიცეს. ანუ ტახიონები არ არსებობს, ესე თქოს საბა. არა, არა, ხო, არა, ну არ განიხილავს სერიოზულად არავინ. მithumetes არა არავის არ უნდა ხიათ თავზე. ხო. ეხლა მოდით თან გავიხსენოთ, თან კარგად გავიაზროთ. უკვე დაშასაკი. აი ესე დავწეროთ. C სასრულობა, აი ესე რაღაცა ის დავწეროთ. აი გაწე. გამოიწვევს 4 ფუნდამენტალურ ცვლილებას. პირველი. თქვენ გახსოვთ, T აღარ არის უკვე ინვარიანტი, T აღარ უდრის T'. ანუ დაინგრა რა. ნიუტონისეული დროის აბსოლუტური გაგება. ესე ნიუტონის დროს არც კი ფიქრობდნენ, დროზე არც ვერც კი უბედავდნენ, ასე ვთქვათ, ხატულად ვთქვათ, დროს რომ ამე ეთქვა დროზე. ამუშავე დრო არ არის ინვარიანტი, ესე იგი, ერთი ათვლის სისტემაში სხვა არის, მეორეში სხვა არის. ნელდება და თელიო, იმის რა ქვია კაცო, ტყუპების პარადოქსი და უამრავი რაღაც ამოცანები გვაქვს ჩვენ გაკეთებული, ხო, ნანასთანაც ეს ახსნილი გვაქვს. მეორე არის რა, ლორენცის შემოკლება, აი დავწეროთ ლორენცის შემოკლება. ელი რო იცვლება რა, შემოკლება. მესამე ფუნდამენტალური რა იყო? ეუდრის mc კვადრატი. ხო? უძრაობის ენერგია. აი ეს ფორმულა რო არ ყოფილიყო, ჩვენ მაგალითად ვერ გავიგებდით, აი რატო ანათებს მზე? ეს კითხვა ფარდობითობის ზოგად იმადე 1905 წლამდე კითხვა გაუცემელიყო. არ გეცოდინებოდა მზე რატო ანათებს. ეხლა ვიცით უკვე. ხო, მიმდინარეობს თერმობირთვული რეაქცია, არის მასის დეფექტი, დაუშვათ 5 გრამი წყალბადი ეჯახება 3 გრამ მეორე წყალბადს, წარმოიქმნება ჰელიუმი, უნდა მიიღო 8 გრამი და აღებულო 7 გრამს. საწავიდა 1 გრამი, 1 გრამი წავიდა გამოსხივებაში. აი ამ ფორმულით. ეს არის ატომური ბომბი. იმიტომ ამხელა კოლოსალური ენერგია, ხო? და პლუს ჩვენ როდესაც თუ გახსოვთ თქვენ ნანასთან ვისწავლეთ, აი ძალიან დიდი პარაგრაფი რო იყო მე-13-ე, რთული პარაგრაფი რო იყო ნაწილაკთა დაჯახება, იქ ჩვენ ლანდაუსი, იქ ჩვენ პირველად ვახსენეთ, რომ აი ამ ეუდრის mc კვადრატის გამო უკვე კლასიკურ დონეზე, ხას უსვამ, კლასიკურ დონეზე შეიძლება მოხდეს ნაწილაკების დაბადება. დაბადება. ესე იგი, თუ აი დაუშვათ მოდის ელექტრონი და მისი ანტინაწილაკი, რა ქვია, მინუსი პოზიტრონი, ხო? ეს ახლა ამას კიდე ცოტა ქვემოთ შევეხები ეს ბოლო მეხუთე პუნქტში ეწოდებულში, ხო? თუ ენერგია საკმარისია, დაუშვათ მეტი არის პროტონის ენერგიაზე, m პროტონის კვადრატი. m პროტონის მასა ჩატერო. დაიბადება პროტონი. ну ნაწილაკების ფიზიკაში არის ერთი ძალიან დიდი პრინციპი, რომელსაც ქვია ის, რომ თუ აგზალური არ არის, დავშვათ ენერგიის შენახვის კანონით, მუხტის შენახვის კანონით და ასე შემდეგ, სხვა კანონებით, კიდე შენახვის კანონებით, ეს პროცესი მოხდება. და მართლა ხდება. აი ხა ჟენევის ამაჩქარებელზე
წამში დაახლოებით მილიარდი დაჯახებაა და აი ამ ხელა ინფორმაციას ამუშავებენ. ამას კიდე ცოტა ღმაც შევეხები, უკვე კვანტურობა გვინდა ჩვენ. და მეოთხე, აი ეს არ მეთქვია, მე მგონი თქვენთვის არასოდეს. მეოთხე, ანუ პატარები იყავით, ცეს მუდმივობამ, ცეს რა ვქოთ, მაქსიმალურობამ უბრალოდ გამოიწვია ის, რომ ველი შეიძლება მოწდეს წყაროს და რა ქვია, იარსებოს დამოუკიდებლად. მოდი ხა ჩაღმავდები მე აი აქ. ეხლა აი ეს ფრაზა, მოდით ერთი წუთი ყოდი რუსულად წაგიკითხავთ, მე ვთარგმნოთ. ძალიან კარგად უწერია ლანდაუს მეორე ტომში, უფრო თქვენ ეს ნასავლი არ გაქვთ. ეს არის მეორე ნაწილი, მეორე ნაწილი. თქვენ ახლა ნანა აქ მე გამოსხივებას გასავლის აქედან. ლანდაუს მეორე ტომიდან ახლა როგორც მაგისტრებს ხო სწავლობთ გამოსხივებას? დიახ, დიახ. ისა ხო ველის თეორიის წიგნი. ხო, ხო. მაგრამ გრავიტაცია ხო არ დაგიწყია ჯერ თქვენ? აა, მოკბერაშვილი გრავიტაციას გასავლით? არა, საგანი ეგეთი არ გვაქვს. არა, ხო? მოკბერაშვილი აი ხა 3 წლის უკან მოხდა დიდი რევოლუცია, აღმოჩნდა ეგრეთ წოდებული გრავიტაციული ტალღები. და ეს 100 წლის უკან ნაწინასწარმეტყველები თქველები ქონდა ენშტეინს და აი შეტანილია თქვენ წიგნში ამ თეორია პოლიაში. აი მე-13 თავი რო აიღო ყურე 451 გვერდი. ნახეთ რა მაგარი ფრაზა უწერია ლანდაუს. და აი ხა ამ ფრაზას მე გავშლილი და კაი რაღაცებს გეტყვით ყურე. აი უღრე მოდი რუსულად წავიკით ხო? გავიგებთ რუსულად? შავი, გავიგებთ ალბათ. თუ თარგმნო. კაი რუსულად წავიკითხოთ. უღრე ნუ ლანდაუ არის გენიოსი, რა თქმა უნდა, თითოეულ ძიმესაც კი მნიშვნელობა აქვს ამასთან მithumete სამხელე ფრაზას. უღრე კანეჩნა სკოროსტრი распространения взаимодействий приводит в релятивистский теории тягачения какი ელექტროდინამიკი квазможности существования не связанного стилами свободного гравитационного поля гравитационных волн. Вот я хатаргнут, ესე იგი, სინათლის სიჩქარის, ну, ურთიერთქმედების სიჩქარის სასრულობა რელატივისტური кванტურ რელატივისტურ ბოდიში მიზიდულობის თეორიაში, თეორიაშიო, ისევე როგორც ელექტროდინამიკაშიო, ხო? წარმოშობსო სხეულებთან დაუკავშირებელი გრავიტაციული ტალღების არსებობას. მოდი ხა კარგად გეტყვით ამას და ჩავღმავდეთ. ძალიან გამასაკითხი. ველისაც ხო, გრავიტაციული. ხო, ხო. ყველა ძალიან გამასაკითხი ეს. ეს ამ კუთხე თქვენ ეს არ გისწავლიათ. უკვე დასია საქმე. მოდი ცოტა რომელი საათი ხა მე შეიძლება 1 საათი არ მეყოს. ძალიან სერიოზული რაღაცები უნდა გითხრათ რა. კაი, ჯერის არ გამოჩენილა. კაი, მაგრამ მოგეწონებათ. უკვე დასია საქმე. ნიუტონის დროს, ნიუტონის დროს ცოტა უკვე უნდა დავიხიო. ველი იყო, კიცოდენ რომ ველი არსებობდა. კიცოდენ, რაღაც ამას ხელი გაუშვა მე, ეს ვარდება, ხო? იცოდენ რომ რაღაცა არის, რომელიც განსხვავდება ნივთიერებისგან. ან და ეხლა აი ქარვა და ის რომ ისწავლეთ თქვენ რომ ახახუნო და მუხტები რომ ერთმანეთს იზიდავს, ხო? ელექტრული ველი, მაგნიტური ველი იცოდენ რა თქმა უნდა, იმიტომ მაგნიტები არსებობდა, ელექტრული ველი დენი გადიოდა ყველაფერი, ხო? მაგრამ სიღრმისეულად არ იყო აქ, სანამ მაქსველი მარდაწერა განტოლებული. აი რა შეესაბამება? აი დავშოთ მე მაგ ორი მუხტი. აი დავშოთ Q1 და Q2. ნუ მათ შორის არის ელექტრული ველი, გასაგებია, ეს არის როგორ ვთქვა, განსაკუთრებული სახე არის მატერიის, რომელიც არ ჩანს. აი როგორც არის ჩარჯ ხო ხედავ მე, ეს ველი არ ჩანს, მაგრამ ვიცი რომ არსებობს. ხო? მაგრამ ნიუტონის მექანიკაში ამას ქონდა ფიქტიური სახე. ფაქტობრივად მათემატიკური დამხმარე ის იყო, რა ქვია, რაღაც საშუალება. აი რატო უყურეთ? დავშოთ ეს მუხტი მე გავწიე რაღაცა მომენტში აქეთ. დავშოთ ესეთი კითხვა. რამდენ ხანში გაიგებს ეს მეორე მუხტი, რომ ამას რაღაცა მოუვიდა, ესო აქეთ წამოვიდა. ნიუტონის პასუხია როგორი? რა ხან ურთიერთქმედების სიჩქარე C არის უსასრულობა, ხო? C სიჩქარე არის ცოტა უსასრულია ნიუტონმა რა. მე ვიტყვი რომ ეს ამას გაიგებს მყისვე. რატო? მანძილი ხო არის ამათ შორის L, ხო? დელტა T იქნება რა, დაგვიანება. და იქნება L დაყოფილი უსასრულობას. ანუ იქნება 0.
ანუ აღწერა არის როგორი? მე მაგ რაღაცა მუხტების სისტემა, მათ შორის არის პოტენციალი, რომელიც დამოკიდებულია მარტო მათ შორის რადიუს ვექტორზე. არ დაგვიანება არაფერი. ურთიერთქმედება ვრცელდება ცესიჩქარით, უსასრულო სიჩქარით და მაქს ესეთი ღარიბი სურათი ასე ვთქვათ. გესმით ხო? ანუ ველს მე აი პოტენციალი დავწერ, ა დავშალ კულონის პოტენციალია რაღაცა ხო? მათემატიკურად ჩავწერე და ბედნიერი ვარ ასე ვთქვათ. ხო? ანუ ჩემთვის ეს არის რაღაცა კიდევ ხოლმე აი ფუნქცია რაღაცა მათემატიკური ფუნქცია. მეტი არაფერი. რა მოხდა ახლა აქეთ? მაქსველის გატოლებები რომ წამოვიდა და მთელი თეორია ფარადეი და მთელი ისინი რომ წამოვიდა, ხო? მithumetes გატოლებები რომ დაიწერა მაქსველის. აღმოჩნდა ესეთი რამე რომ მე რო ამას აქეთ გავწევ, ეს გაიგებს დაგვიანებით. და დაგვიანებით რო იქნება ეს რა თქმა უნდა გავყო ცეზე, ეს უკვე ნოლი აღარ არის. აი ამ სიტყვების მერე, ნუ ამას ქვია შორსქმედების და ახლოქმედების თეორია გახსოვთ ეს თქვენ, ხო? სადაც ზოგად ფიზიკაც ისწავლეთ ამას, რა? მას მერე რა დაგვიანებაზე დაიწყო ლაპარაკი, აი ამ სუბსტანციამ, რომელიც არის აი ამ ორ მუხტ შორის, უკვე მიიღო რეალური ფიზიკური ობიექტის სტატუსი. ანუ მე ვიზახი რომ ეს არ არის რაღაც მათემატიკური რაღაცა ტრიუკი. ეს ისეთივე რეალობა როგორც მუხტი. გესმით ხო? ну мере წამოვიდა ცდები მაგათად ლებედევის ცდები გაზომილი იქნა სინათლის წნევა პოლარიზაცია და უამრავი რაღაც ანუ ისეთი თვისებები შეიძლება მან როგორც ნაწილაკ და მე თქვენ ისავლეთ სინმაგის სინათლის ორმაგი ბუნება კორპუსკულარული და ტალღური და თელ მერეს აიტაცა კვანტურმა მექანიკამ ამას ცოტა ხანში შევეხები კიდე გავიგეთ ხო ანუ აი ეს სუბსტანცია რომელიც ნიუტონისთვის იყო რაღაც გაყენებული მათემატიკური არაფრის მომცემი რაღაცა ოღონდ აღიარებდა რომ იყო მაგრამ მეტი არაფერი არისო აი ეს ისეთივე რეალური გახდა როგორც ნაწილაკი რამ გამოიწვია ეს გამოიწვია ის რომ სინათლის სიჩქარე არის ზემოდან შემოსასხული გესმით ხო ამიტომ იმის გამო რომ ეს ცალკე სუბსტანცია მას შეუძლია იარსებოს მუხტების გარეშე. გესმით ხო? ესე იგი, აი როგორ ავთქვა? კიდაბადა ეს მუხტებმა. ესე იგი, მუხტი რო არ ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ელექტრული და მაგნიტური, ნუ მუხტი რო არ ყოფილიყო, გაჩერებული მუხტი არ იქნებოდა ელექტრული ველი, რო დაიწყებდა მოძრაობას, უჩდება მაგნიტური ველიც, მაგრამ ამ მუხტებს ესე ვთქვა, მას შემდეგ რაც შეიქმნება ეს ელექტრომაგნიტური ველი შეუძლია მოწყდეს ამ მუხტებს და დამოუკიდებლად იარსებოს. აი ესე როგორც ახლა მარტი უხეში მაგალითი რომ მოვიყვანოთ რა სათამაშო მაგალითი ახლა ჩვენ ყველა დავიბადეთ ოჯახებში. ხო? ვიზდებით ოჯახებში, ვიზდებით ახლა ცენტრი, ხო? მაგრამ როგორ გახვდებით ავიც 25-30 წლის თქვენ ოჯახებს შექმნით. არა? იცხოვრებთ ცალკე. ხო? ანუ იქნება დამოუკიდებელი იმისგან, რასაც თქვენ გაიზარდეთ. გესმით ხო? მოწყდებით ამ გარემოს. გასაგებია რა? მე რა თქვენი შვილი და ასე შემდეგ. ეხლა აი აქ არის ერთი კიდე ერთი რევოლუციური ამბავი, რომელიც არის ასე ვთქვათ ენშტაინის ძალიან დიდი დამსახურება. მე თქვენი ნალაპარაკი მაქვს ამას მე თქვენთან, რაშია საქმე. არის ძალიან უცნაური სიტუაცია. აი უყურეთ, ლორენცის რა ქვია, გარდაქმნები ვიზახით, პუანკარეს ჯგუფი მინკოვსკის სივცე და ფარდობიტობა ესა თეორიას ქვია ენშტაინის ფარდობიტობის თეორია. სად არის ენშტაინის სახელი? ყველაფერი სხვა მეცნიერებმა შექმნა. ენერგია არ დაწერა. აი ეს ერთადერთი ეროდეს ემცეკოდად კი არის ენშტაინის, მაგრამ დანარჩენი ლორენცის გარდაქმნებს ხო ვიზახით? აბსოლუტოდ არ აქვს წვლილი ენშტაინის. ეს ლორენცის გარდაქმნებია. მინკოვსკის სივცე. პუანკარეს ჯგუფი ხო სხვა მეცნიერებია. რა მოხდა? აი ლორენცმა რატო დაწერა თავის გარდაქმნები? საქმე იმაშია, რომ აი ამ მეცნიერებს სტარად ეხლა გამოჩნდა ეს, უბრალოდ ენშტაინმა გამოაჩინა, სტარად მიაჩნდათ, რომ რა ქვია, სინა იმას, ნუ ელექტრომაგნიტური ტალღების, ნუ კერძოდ სინათლის გავრცელებას მაგალითად, ჭირდება რაღაცა გარემო.
და რომელსაც მერე დაარქვეს ეთერი. რატო ამბობდნენ ეს მეცნიერები ამას? ხა ჰაერიდან კი არ მოიტანეს ეს სიტყვები. საქმე რაშია? აი თქვენ რო წარმოედგინოთ ბგერის გავრცელება. ხო? ბგერის გასავრცელებლად აუცილებელი არის გარემო. Ну, მაგათ ჰაერი. ჰაერში ცდება ბგერა წყალში, სიდამ ყარსხეულში. ყველგან ხო გარემო არის აუცილებელი. რატო ბგერა რა არის? ეს არის დაუშვათ ჰაერის მოლეკულების რხევები, რომლებიც გადაეცემა მეზობელ მოლეკულებს და ასე შემდეგ ეს ცელდება, ხო? ამიტომ ლორენც მაგალითად ეგონა, რომ ელექტრომაგნიტური ტალღები რომ ცელდება, ახაც რაღაცა ჰაერის ანალოგიური, გარემოს ანალოგიური რაღაცა უნდა არსებობდეს, რომელსაც დაარქვა ეთერი. და თავისი ეს გარდაქმნები გამოიყვენა იმ გაგებით, რომ თითქოს ეს ეთერი იგივეა რაც ჰაერი. და იქიდან მიიღო ეს გარდაქმნები. ეინშტეინის დამსახურება არის ის, რომ მან აიღო ეს ფორმულები. ოღონდ ინტერპრეტაცია მიცა სულ სხვა. ეს არის ძალიან დიდი დამსახურება. ეინშტეინს რომ თქვა, არავითარი ეთერი არ არსებობს და რა ქვია, მაქსველის განტოლებებზე დაყრდნობით თქვა მან ეს და ვაკუუმში შეუძლია გავრცელდეს ელექტრომაგნიტური ტალღები. არავითარი ეთერი არ არის საჭირო. Ну, кажут, ახლა ჩვენ ვიცით რა, როგორ ჩელდება. აი ეს იყოს ელექტრული ველი, ეს იყოს ხაში, აი მათი მართობი ეს გამჩენების მართობია და თუ იცვლება, რა ქვია, ცვლადი ელექტრული დენი წარმოშობს, მაგნიტური ველი, ცვლადი მაგნიტური ველი წარმოშობს, იმას რა ქვია, ელექტრული დენს. არავითარი ამას გარემო არ ჭირდება რომ გავრცელდეს. ეს ჩელდება ვაკუუმში პირიქით, უკეთესად ჩელდება ვაკუუმში ვიდრე გარემოში, თუ გარემოში ცოტა არელებს ამ პროცესებს ეს. იცით ხო სინათლის გარდატეხის მაჩვენებელი და თელიამები ხო? ნუ გარემოში ნელდება პირიქით. გასაგებია ხო? და აქედან უკვე ერთი ნაბიჯი იქამდე რომ აი დავუშვათ მუხტი მაქ მე მოძრაობ და ამას მოწყდეს ეს ელექტრომაგნიტური ველი და დამოუკიდებლად იარსებოს. წავიდეს ეს მუხტი აღარ უნდა. აი ხა ეს ლანდაუს ფრაზა რო წაგიგითხეთ მე თქვენ, იგივე ეხება გრავიტაციასაც. ხო, მოდი დამავიწყდა. ხო და ეს ელექტრომაგნიტური ტალღები ძალიან კარგად იქნა შესწავლილი და აღეჭე თელი ჩვენი სამყარო ეხლა არის 4 ურთიერთქმედება ხო არის ყველაზე კარგად არის შესწავლილი ელექტრომაგნიტური. თელი ეს მობილური ტელევიზია, სხვა ყველაფერი ლაზერები, რავი რაც კი არსებობს ეხლა. ყველაფერი რა ქვია რაკეტების გაშვების ჩათვლით დამყარებული არის ელექტრომაგნიტურ ტალღებს. რადიოსიხშირეები და რა ვიცი, რენტგენის გამოსხივება და ყველაფერი. აღხელა ტექნოლოგიური გარღვევა გააკეთა ამ კომპიუტერები და ასე შემდეგ. რა ქვია, ელექტრომაგნიტურმა გამოსხივებმა. ეხლა რა ქვია, თქვენ იცით რომ კულონის კანონი ძალიან გავს მსოფლიო მიზიდულობის კანონს, ხო? ამიტომ მე შემიძლია იგივე მიზიდულობა გადავიტანო გრავიტაციაზე. ხო? ისე მასამ დაბადა M-მა, აი ქუს ანალოგიური არის მასა, ხო? დაბადა თავის გარშემო გრავიტაცია. რატო არ შემიძლია მე ვთქვა რომ გრავიტაციული ტალღები არსებობს, ისე როგორც ელექტრომაგნიტური ტალღები? და 100 წელი ეს დაახლოებით ეინშტეინმა თქვა 1900 თუ მეტია კიდე 15 თუ 16 წელს რომ გრავიტაციული ტალღები შეიძლება არსებობდეს, როდესაც ფარდობითობის ზოგა თეორიაზე დაიწყო მუშაობა. მთელი 100 წელი ეძებდნენ ამ გრავიტაციულ ტალღებს და 2018-ში აღმოჩნდა. მთელი ამბავი იყო გახსოვთ ხო, ორი შავი ხვრელი დაეჯახა 5 მილიარდი წლის უკან თუ არ ვცდები და იმის კვალს იმის იმას აღვიქვამთ ახლა ჩვენ. გესმით ხო? ასე რომ ეხლა გრავიტაციული ტალღების აღმოჩენა რევოლუციური ის არის ასე ვთქვათ, ნაბიჯი, ნობელის პრემია უკვე გაცემული, მაგრამ ნობელზე არა უფრო მეტი რაღაცა, ამას შეიძლება გამოიწვიოს ისეთი რევოლუცია, რომელიც წარმოადგენა ჯერ არც კი ვიცი ჩვენ. აი მაგალითად არის ფანტასტიკური რაღაცები, დროში მოგზაურობა, რა ქვია, შავხრელებში რა ხდება იმ ფიზიკის გაგება შიგნით, აი ჰორიზონტს რო გადალახავსო და ასე შემდეგ, და ესეთი რაღაც ფანტასტიკური რაღაცები. ხო, ну ეხლა ჩვენ თუ დროის მართვა ვისწავლეთ, წინ უკან, რა ვიცი, ძერმართლა ფანტასტიკა ეს, მაგრამ ну რა იქნება, არ ისევე როგორც ეხლა აი 20-იან წლებში ვინ წარმოიდგენდა რომ ლაზერები არსებებდა და ნუ ეხლა თქვენ შეიძლება არიცით, აი მაგალითად მე რომ ჩემს მაშინ რა ქვია, როცა სკოლაში ვსწავლობდი ძალიან
ცნობილი ის იყო, რა ქვია, ინჟინერ გარინის ჰიპერბოლოიდი. ფანტასტიკური მოთხრობა იყო, ეხლა ეს არსებობს, არავის არ უკვირს. არის ლაზერი, ხო? ან კაპიტან ნემოს მოგზაურობა, რა ქვია, წყალქვეშა ნავები, ეხლა არავის არ უკვირს. ეხლა აი ეს გრავიტაციული ტალღები რას იზამს კაჩვილ მარიცის. და ეხლა ერთი კიდე ხმა რაღაცა, ეხლა აი ორი დღე ხა ამაზე ვფიქრობ, უკვე ამაზე არ გამიგია მე ლაპარაკი, აი თქვენ ციფიქრეთ, აბაი იმას გაძლევთ ასე ვთქვათ. საღერღელს. ორი ურთიერთქმედება კიდე ხომ აქ მე. ძლიერი და სუსტი. ხო? ეხლა მე მგონი თქვენთან ათქმება კვარკებს შორის ურთიერთქმედება განახორციელებს ეგრეთ წოდებული გლუონები. რომელიც არის ფოტონის ანალოგიური. ელექტრონსა და დაუშვათ პროტონს შორის ველი ხო არის, ნუ აი ეს ველი შეიძლება წარმოთქვა ფოტონების სახით. იგივე არის გლუონებზე. ეხლა მე არ გამიგია უბრალოდ რომ ვინმეს ელაპარაკოს გლუონურ ტალღებს. ძლიერი ურთიერთქმედება ალბათ ესეც უნდა იყოს. გესმით, ოღონ ახლა საქმე რაშია, იცით? მე მგონი იმიტომ არ ლაპარაკობენ, რომ ეს გლუონური ველი არსებობს შიგნით, პროტონის შიგნით, ან ბირთვის შიგნით. და ეს მოკლექმედების ძალებია, რომლებიც არ გამოდის გარეთ. 10-13 ხარისხია, ხო? ალბათ მოკლე არ იქნება, იმიტომ რომ ენერგია ძალიან დიდია. ხო, დიდია. აი არ გამიგია მას ლაპარაკი, მე არ ვიცი. აი კიდე სუსტი ურთიერთქმედება გადააქვს სამცალ დუბლუე მეზონს. ამას ისწავლეთ თქვენად მაგისტრატურაში ახლა ყველაფერს. იმ აი სუსტი ურთიერთქმედების ტალღებზეც არ გამიგია არაფერი. ეთქობა ძალიან ადრე ამაზე ლაპარაკი, მაგრამ მე მგონი უნდა იყოს. ეხლა საქმე რაშია? აი ეს გლუონები არის ძალიან საინტერესო ობიექტები. ფერადი მუხტები გაგიგია თქვენ რა არის? კვარკებს აქვს სამი ფერი. იახ, ეგენი გავიარეთ, ეგ გლუონებიც და ისინიც კოსმოსში. სად გაიარეთ? სადა? კოსმოლოგია. გოგბერაშვილთან გაიარეთ? მესამე კურსზე? იახ. აა, ესე რაღაც წარმოდგენა გაქვს, ძალიან კაი. ანუ რა არის ვიცით. ხო, ძალიან კაი, სახელები მაინც ხო იცით? თათია, შენ იცი ესენი? გაგია? იახ, იახ. გოგი გასავლა თუ ვინა? აა, არ მახსოვს, ვაჟამ გქონი. ვაჟამ, ხო, ხო. უბრალოდ აშია საქმე. გლუონები არის ძალიან საინტერესო ობიექტები. უბრალოდ ეხლა როგორ გაგებინე დალერტული და მეები, აი შევეცდები გაგებინე. უბრალოდ აშია საქმე. აი დაუშვათ მაგ მე ელექტრონი, ელექტროდინამიკაში ვარ და მაგ პროტონი. ხო, პლუსი და მინუსი. ამათ შორის ურთიერთქმედებას გადააცემენ ფოტონები. ეხლა თვითონ ფოტონს არა აქვს ელექტრული მუხტი. თვითონ ფოტონს. ელექტრონად ფოტონი არის, ნუ სპინი ერთია, ელექტრული მუხტი არა აქვს და არის ელექტრონად ნეიტრალური ნაწილაკი. ამიტომ მაგალითად ორმა ფოტონმა ეგ ამათი რო აღმოჩნდა. ორმა ფოტონმა არ შეიძლება შექმნას ბმული მდგომარეობა. ფოტონი ფოტონს ვერ დაიჭერს. მუხტი არა აქვს, ელექტრონად ვერ დაიჭერს. ეხლა რა ხდება გლუონებში? მე რო ვიყო კვარკი და დავშვა ანტიკვარკი, ხო? ეხლა კვარკს აქვს სამი ფერი. მე მუხტი არ ვიცი რა არის წესიერად. აი ეს ელექტრული მუხტი, რატო არის მუხტი ორი? არ ვიცი ეს. აი ეს არ მეთქვია თქვენ თვის, ვი кай ახლა გეტყვით მაშინ. ორა ძალიან დიდი ლექცია გამომივიდა, მაგრამ საინტერესოა მე მგონი რა. უყურეთ ხიქსის მექანიზმი ხო გაგიგიათ ახლა და ისავით ამას. ხიქსმა რა გააკეთა? მასა ასე თუ ისე გვესმის რა არის? და ამას ძალიან ლამაზად ისწავლეთ თქვენ. და ხიქსის ნაწილაკი აღმოჩენილი იქნება 30 წელი ეძებდა. ეხლა ხიქსთან ერთად რატომღაც არ ახსენებენ ენგელგარტი არის ორივეს მიეცა ნობელის პრემია, ვის მიეცა ეს ჩამოაყალიბა მასა, ხო და თბილისში იყო ჩამოსული ეს ენგელგარტი 3-4 წლის უკან და მოხსენება ჰქონდა ჩვენთან თბილისში. და მე ვკითხე მას, პირდა გიაცესრებოდა დვალიც, ისიც გამოეხმაურა. იცი რა ვკითხე, როგორ ვკითხე, რომ თქვენ შექმენით ხო მასის მექანიზმის თეორია, როგორ იქნება მასა. ხომ არ შეიძლება ისეთი თეორია შეიქმნას, რომ გავიგოთ რა არის მუხტი? რატომ არის მუხტი ორი? არ ვიცი მე. ნუ მათემატიკურად კი რაღაცებს აკეთებ, მაგრამ უნება არ ვიცი რატომ არის ორი მუხტი. პლუსი და მინუსი. და აბე არ ვიციო, კაი კითხვარიო და არ არის ამაზეო ლაპარაკი. გესმით ხო? აი ეხა მე თუ მეტეს, მე ხა კვარკებს რო დავიწყებ, მაგრამ აქ არსებობს სამი მუხტი. ანუ ელექტრო პლუს მინუსის ანალოგიური. ოღონდ ქვია ამას ქვია
ფერადი მუხტი, ჩოლებრივი მუხტი კი არ არის. წვანე, ლურჯი და წითელი. სახელები ეს, როგორ პლუსი და მინუსი. საერთოდ არ ვიცით ამის ბუნება ჩვენ რა არის ეს. ამას ისევ მე თქვენ კვანტურ ქრომოდინამიკაში. კვანტური ელექტროდინამიკა ეს ასაც ახლა თქვენ აი თეთიკო შერო დადიხარ და ნაწილობრივ თათიამაც იცის, ეს არის ურთიერთ ესე იგი თეორია, როგორ ველის კვანტური თეორია, ელექტრულ ნაწილაკებსა და ფოტონებს შორის ამათი ურთიერთქმედება. როდესაც ქრომოს არის ბეზრულად ფერი და ისაც მე კვანტურ ქრომოდინამიკას მეორე სემესტრში თუ მესამე სემესტრში იმისი რა ქვია რთული საგანია ძალიან მაგისტრატურის და იქ რა ხდება უყურე გლუონს განსხვავებით ფოტონისაგან აქვს ფერადი მუხტი ფერადი მუხტი ამიტომ ორმა გლუონმა ეს აღნიშნება შეიძლება შექმნას გმული მდგომარეობა აი ამ ფერადი მუხტის გამო ანუ დაიჭინონ ერთმანეთი გესმით ხო და ამას ქვია ძალიან ეგზოტიკური ობიექტი გლუ ბოლს გლუ ბურთები თუ ასე ვთქვა და ჯერხო ჯერჯერობით ცთაზე არ არის ეს ნაპო. მაგრამ ფიქრობენ რომ არის, იქნება. თვითონ კვარგების არ არის ნაპო, ამიტომ გარეთ ვერ გამოდიან. გესმით ხო? ანუ ფოტონისგან განსხვავებით ეს უფრო დამოუკიდებელი ობიექტია ვიდრე ეს. ამიტომ მე მგონი აი აქ ეს გლუონური ტალღები უფრო უნდა იყოს ვიდრე აქ. გესმით ხო? უკვე ამაზე არ არის ჯერჯერობით ლაპარაკი, არ ვიცი რატო არ არის. ალბათ რომ მართლა პატარა მოცულობაში ესე იგი, რისი თქმა მინდა, რომ ველმა იმდენად დამოუკიდებელი ბუნება შეიძინა, რომ ის წდება თავის მშობელს, მუხს, მაგათ რა კვარკს და შეიძლება დამოუკიდებელი ბუნება ქონდეს. რამ გამოიწვიეს ამ? სად მივედით? რომ ცე არის მუდმივი. ისა ზემოდან შემოსასვლელი. კარგი, აი რა ღმა რაღაცებია, ხედავთ ხო? კარგი. ეხლა მესამეზე გადავიდეთ, რომელი საათი ეხლა? აუ თავი შენო ცოტა და მანამდე ალბათ ისიც შემოვა. და ეხა კიდე ორი რაღაცა უნდა გითხრა და 4 და მე მეხუთე უნდა გადავიდე, ეს არის ბაკალავრიატზე უნდა გადავიდე მაგისტრატურაზე. ეხა სადაც ეხლა თქვენ ხართ. კაი 5 წუთი დავიშენოთ. დავიყალე ხოლმე არ არის ადვილი ამის მოყოლა არ არის, ძალიან რთულ რაღაცებს გელაპარაკებით. ე 5 წუთი დავიშენოთ და მანამდე ისიც შემოვა. რა ქვია? დადიანი. კაი, ცოტა ხანი გავთიშავ. აუ ეს ვიდეო რო გამოგვიგზავნოთ თუ შეიძლება რეკორდინგი. კაი, კაი. ოღონდ Google-ი თუნდა, ხო, კი არ ვიცი. კაი, Google Scholar-ი თუნდა. კაი, ნახავ მაგას, გამოგიგზავნეთ. კაი. კაი არ ვიცერ. 5 წუთი ვიშენ. ჯერ სადახარ, კიდე რაღაცები უნდა გითხოთ, კარგი. აი, დავიშნოთ 5 წუთი.